არის საქართველო და ძალიან მიყვარხართ. ბედნიერ ახალ წელს ვუსურვებ. ჯანმრთელობას, ბედნიერობას, დიდხანს ცხოვრებას. მე ჩერნოვანსკის ფონდის მეგობრებს ვუსურვებ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, ბედნიერ ახალ წელს. ძალიან ბედნიერები იყვნენ. ძალიან დიდი მადლობა, რომ ასე ზრუნავთ ჩვენ ოჯახს. დიდი მადლობა, ვინც ეს საჩუქრები ჩემ შვილიშვილებს გამოუგზავნა. მათი გულები გაახარა, ისე გაიხაროს იმათმა გულებმა, დიდხანს იცოცხლონ, მრავალ ახალ წელს დაესწრონ, კარგად იყვნენ თავიანთი მოდგმა მომავალიც. არ მოელიოთ სიხარული და სიყვარული სულ კარგად იყვნენ. ბავშვებს ისე უხაროდათ, მთელი ღამე სულ დახწუნაობდნენ, გადაიღავდნენ ამ სიხარულით. ღმერთმა ყველას გაუმართლოს, ისე როგორც ჩვენ გაგვიმართლა ამ წლის ბოლოს. რა მღერა? ღმერთს ვთხოვ, რომ დიდხანს იცოცხლონ ეს ხალხი, ჯანი მისცეთ, ღონე მისცეთ, რომ ვინ იცის რამდენი ასეთი გაჭირვებული ადამიანია და მათ დახმარებას უწევენ, იმათ მაგივრადაც მე ვუხდი მადლობას. მა, მოდი გამათბობელი აქ დავდგათ. აბა ნუ გაკეთდება და იბანავებთ ცხელ წყალში აბანოში. აცოცხლოს. გილოცავ ახალ წელს! მე არასოდეს არაფერი არ მომეწყდება, წამოვდგები ფეხზე, მეც დავიწყებ იგივე ქველმოქმედებას, რაც თქვენ და თქვენი წევრები აკეთებენ. სახლის გასარემონტებელი მაქვს. კუხნა მაქვს გასაკეთებელი, ვანა ტუალეტი, შკაფები და ყველაფერი მოსატანი მაქვს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.